საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის მიწოდებული სატრაბელო ტრანზიტორების სია არაზუსტია მეცხრე არხმა მარეგულირებელი კომისიის მიერ მიწოდებულ მისამართებზე DHL-ის მეშვეობით სატრაბელო ტრანზიტორებს ერელობითი მიმართვა გაუგზავნა, თუმცა რეგიონებში მითითებულ მისამართებზე სატრაბელო კომპანიების ნაცვლად ზოგ შემთხვევაში საბავშვო ბაღი, ზოგადი საცხოვრებელი სახლები აღმოჩნდა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი რახა ბეთაური აცხადებს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას DHL-ისგან მიღებულ პასუხებს გადაუგზავნიან, სადაც ნაცვლად ჩანს, რომ მათ მიერ მიწოდებული საკაბელო კომპანიების მისამართების შეცდომითაა მითითებული. ბეთაური დასძენს, რომ მარეგულირებლის მოთხოვნა იმის შესახებ, რომ აუწყებლებმა საკაბელოებს წერილობითი თხოვნა გაუგზავნონ ბადეში ჩასმის თაობაზე, ხელოვნურად შექმნილი ბარიერია, რათა მასტერის ფარგლებში გამოყოფილი ორთვიანი ვადა კიდევ უფრო შეუმცირონ ტელეკომპანიებს. Парадоксია ხო, საქართველოში DHL-ით უნდა დააგზავნო საკაბელო ოპერატორებთან წერილი. დავაგზავნეთ ყველა საკაბელო ოპერატორთან, რეგიონალთან, სხვათა შორის იმ სიის და იმ მისამართების მიხედვით, რაც მოგცა მარეგულირებელმა. და უკვე DHL-ისგან გვაქვს უკან დაბრუნებული 8 წერილი და DHL-ის, ასე ვთქვათ, განმარტებები ამ წერილებზე, რომ ზოგან ბაგა-ბაღი, საბავშვო ბაღია, ზოგან, რა ვიცი, ფერმა, ზოგან სხვა რაღაცა. ანუ არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასიაც მოგცა ჩვენ მარეგულირებელმა. ანუ ეს არის ხელოვნური პრობლემები, რომელსაც ამ შემთხვევაში ხელისუფლება მარეგულირების სახით უქმნის მაუწყებლებს აი ამ მიღებული კანონის საფუძველზე.